როგორ ფიქრობთ, შეუძლია თუ არა ფეხბურთელს ორ სხვადასხვა ნაკრებში ითამაშოს? FIFA-ს წესების მიხედვით, თუ ფეხბურთელი რომელიმე ეროვნულ გუნდში სამზე მეტ შეხვედრას ჩაატარებს, სხვა ეროვნულ ნაკრებში ვეღარ ითამაშებს. იგივე შეზღუდვა ვრცელდება იმ შემთხვევაში, თუ ფეხბურთელი გუნდთან ერთად განაცხადში იყო ევროპის ან მსოფლიო ჩემპიონატზე. თუმცა ადრე ეს პრობლემას არ წარმოადგენდა. მაგალითად, არგენტინელმა ლუის მონტიმ 1930 წელს ჯერ არგენტინის ნაკრებთან ერთად მსოფლიო ჩემპიონატის ვერცხლის მედალი მოიგო, ხოლო 1934 წელს იტალიის ნაკრების შემადგენლობაში მსოფლიო ჩემპიონი გახდა. ახლა ასეთი რამ მხოლოდ ახალგაზრდულ ჩემპიონატებზეა შესაძლებელი. მაგალითად, ლუკას ნჩემა უნიკალური მიღწევის ავტორია. 2017 წელს ის 19 წლამდელთა ევროპის ჩემპიონი გახდა ინგლისის ნაკრების შემადგენლობაში. 2021 წელს კი ევროპის ჩემპიონატი მოიგო გერმანიის ნაკრებთან ერთად. თან ორივე შემთხვევაში ნჩემამ ფინალში გამარჯვების გოლი გაიტანა და ორივე პორტუგალიის.